აი ჯერ ხატავთ აი ესეთ ფორმას. ამას შემდეგ დაუხატავთ აი ესე. და აი აქ გაყოლთ აი მონაკვეთში და უკვე ხატავთ აი ესეთ ფორმას. რომელსაც აი ესე დაყოფთ. ძალიან მარტივი არის დამეთანხმებით. აქ შემდეგ ჩამოდის აი ესე. და ეს ახლა ამას დაყოფთ 1 2 3 4 ესე ამასაც ქვემოთ ანუ ეს სწორად იყოფა ეს ცოტა ცერათ მოდის ესე მაქსიმალურად ვაჭერო კარგად დაინახოთ ესე და უკვე აი ეს ის ისე რომ გადადეს აქ იწყება ესე ცერათითი აქცელდება მაჭა, ესე. და ეხლა წავშლი ზედმეტ მონაკვეთებს, რომ რა კარგად მიხვდეთ, ანუ რა გამოვიდა. ძალიან მუქი ფანქრი ვხატავ, რომ კარგად დაინახოთ და წავშლა ცოტა რთულია. ეხლა ცოტა მე კარგ ფორმებს მივანიჭებ, აი ამას, მაგალითად ესე დავხატავ. აქ ესე მექნება. აი ერთი მონაკვეთი, აი ეს ძვლის. აქ კიდე ერთი. ისე. აქაც იდეალურად. ეს ნეგატივიც. ისე, აი მონაკვეთში არის უკვე ფრჩხილები. აქ შემოვავლეთ კონტურს, რომ უკვე კარგად გაარკვიოთ. იმატიოში დასახატე თავის ყურადღებით. აი. და აი აქ არის უკვე ჩხილის მონაკვეთები. ეს აი ესე დაუხატავთ. დამიკომენტარეთ თუ გინდა სხვა მდგომარეობაშიც დაგახატინოთ ხელები და დავხატავ სხვა ვიდეოებსაც გადავიღებ. ისე